სამშენებლო დაფაგოგება შვილის 32 ნომერში მიუხედავად იმისა, რომ ზედამხედველობის სამსახურმა ობიექტის მშენებლობა უკანონოდ მიიჩნია, ბათუმის მერიამ საერთო საცხოვრებლის ერთ-ერთ მეპატრონეს მშენებლობის გაგრძელების ნებართვა მაინც მისცა. ამ ფაქტის გამო ადგილობრივებს შორის დავა წარმოიშვა. თემის დეტალები სიუჟეტში. დასტურდება, რომ ირინა შანიძე 2017 წლის სექტემბრის თვეში გაღალბებული ოქმის საფუძველზე მოახდინა 158 კვადრატული მოცულობის ფართის, ანუ იმ ფართის, რომელიც უკვე დაშენების საფუძველზე შეიქმნა საჯარო რეესტრის თავის საკუთრებაში რეგისტრაცია. დავა, რაზეც მოქალაქე გვიყვება, გასულ წელს დაიწყო და დღემდე გრძელდება. ამ ტერიტორიაზე მშენებლობას ლია ელიავა, ირინა შანიძე და რევაზ ლორთქიფანიძე აწარმოებენ. რესპონდენტმა ვინაობის გამხელა არის სურვა, მის მიერ მოწოდებულ დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ 2017 წელს მშენებლობის ნებართვის გაცემიდან რამდენიმე თვეში ზედამხედველობის სამსახურმა დადგენილება გამოსცა, სადაც ობიექტის მშენებლობა უკანონოდ არის მიჩნეული. თუმცა მოგვიანებით ბათუმის მერიამ საერთო საცხოვრებლის ერთ-ერთ მეპატრონეს მშენებლობის გაგრძელების ნებართვა მისცა. 22 მარტს ვადა გაუვიდა უკვე სამშენებლო ნებართვას, რაზედაც 2018 წლის 22 მარტს, რაზედაც მაია ელიავამ მიმართა ქალაქ ბათუმის მერიას ვადის გაგრძელების მიზნით, რაც დაკმაყოფილებული იქნა 11 აპრილის მდგომარეობით. მაგრამ აქ არის შემდეგი სამართალდარღვევა, რომ ვინაიდან სამშენებლო ნებართვა გაცემულია სამ ადამიანზე ერთი და იმავე სამშენებლო ნებართვის მოცულობით, ვადის გაგრძელება ნებისმიერი სახისულება უნდა განხორციელებული იყოს სამივე მათგანთან მიმართებაში. კიდევ ერთი დეტალი, რაშიც მხარეები მერიას ადანაშაულებენ, ეს ბოლო ნებართვაა მშენებლობის ვადის გაგრძელებაზე. ადვოკატის მტკიცებით კანონდარღვევაა, როცა უწყებამ ნებართვა მხოლოდ ერთ პიროვნებაზე გასცა. იგი მშენებლობის მწარმოებლებს სხვადასხვა ბრალდებას უყენებს და თაღლითობაში ადანაშაულებს. ამხანაგობის კრების ოქმი სრულად არასახავს არსებულ რეალობას მაია ელიავასთან მიმართებაში, რომელზეც მშენებლობის ნებართვაა გაცემული. ირინა შანიძესთან მიმართებაშიც გაცემული იქნა მშენებლობის ნებართვა ამავე სამშენებლო მოწმობით, რა დროსაც დაფიქსირებულია შემდეგი გარემოება, რომ ამხანაგობის წევრება მას თანხმობა გასცეს 50 კვადრატულ მეტრზე ღია ტერასის მოწყობის მიზნით, ხოლო ირინა შანიძემ განახორციელა 2 დახურული ტიპის სართულის მშენებლობა. ბრალდებას სახლის მეპატრონეები პასუხობენ, ისინი კატეგორიულად უარყოფენ ხელმოწერების გაყალბებას. ლია ელიავა ამბობს, რომ ბათუმის მერიის ზედამხედველობის სამსახურის მიერ მშენებლობის პროცესში დაფიქსირებული ხარვეზი უკვე გამოასწორა. აი რა ვქვია, რომ ჩვენ გავაუქმეთ ოქმი იმისთვის, რომ მე ჩემი მშენებლობა კრიშა ამეწია, მე მყოფნი და 30% ან 90% მოსახლეობის, იმიტომ რომ ეს მშენებლობის პლოშადი, რომელიც მე მეკუთვნის, ეს 3 წლი ნახევრის უკან იყო გაფორმებული ჩემზე. მესამე, მეოთხე, ანუ მასალა თემა იყო, სახურავი იყო და ეგ წყლის თემა იყო და აქედან გამომდინარე ყოველთვის ეს პრობლემა იქნებოდა, ამიტომ მოვახერხებ გადახურვა ვაწარმოებ. პროცესში არავის პრეტენზია არ გამოუწყობ და გამომდინარე მე ვიყავ იმათზე დამოკიდებული, ისინი აწარმოებდნენ და თქვა რა იყო დარღვევა, რა მე არ ვიყავი საქმის ყოლში, იმიტომ რომ არავის პრეტენზია არ გამოუწყობ, არავინ არ მოსულა და მე ვიცოდი, რომ ყველაფერი კეთდებოდა ისე, როგორც იყო პროექტში. ბათუმის მერიაში გარემოებებზე საუბრობენ, რის გამოც მოქალაქეებს მშენებლობის გაგრძელების ნებართვა ხელახლა მისცეს. რა შეეხება დაჯარიმების ფაქტს, ორმა ოჯახმა მოახდინა ამ დაჯარიმების შედეგად არასწორად, ასე ვთქვათ, აშენებული კონსტრუქციის დარღვევა და შემდეგ ერთ-ერთმა მათგანმა შემოიტანა ვადის გაგრძელება, რომ დაესრულებია შეთანხმებული პროექტის პირობებში სართულის დაშენება, რაზედაც მიიღო, ასე ვთქვათ, თანხმობა და გაიცა მშენებლობის გაგრძელდა მშენებლობის ნებართვის ვადა. რაც შეეხება მერიის ზედამხედველობის სამსახურის მიერ გამოცემულ დადგენილებას, უწყებაში აცხადებენ, რომ პროექტი სამივე მეპატრონის მხრიდან დაირღვა. 2017 წელს გოგებაშვილის 32-ში სანებართო პირობების დარღვევით მიმდინარე მშენებლობაზე ზედამხედველობის სამსახურის გამოცემული ჰქონდა დადგენილება დემონტაჟზე და კონკრეტულად მშენებლობის შეჩერებაზე. პროექტი დარღვეულია სამივე მხრიდან. ამ შემთხვევაში ერთი მხარე, ელიავას ნაწილი, ფიქრობს რა გამოსწორება ცდილობს, ხოლო დანარჩენი ორი ჯერჯერობით გამოსწორების არ აქვს. მხარეებს შორის არსებული დავა ახლა სასამართლოში მიმდინარეობს.